Artist Channel of the Present. Ხელოვან თარხი წარმოგვიდგენთ. გამარჯობა, მივესალმები ხელოვან თარხის მაყურებლებს. დღეს სტუმრად ვიმყოფები მხატვარ ირინა ჩიტაშვილის სახელოსნოში სამხატვრო გალერეაში. Mi-am hotărât să socializez celebrii din viitor, pentru că mi-am făcut de băsăt să individualul robit cam uirceva. Tehnica cu care se cutre bolida, romlișe să xebat, tavat cu etuș, tu cani steli, xelub nebașe, xatru bașe dobor. Mi-e salme bi, xelub tarhis mac urebels da, răci xeba, cem stilsta, tehnica să ziritadat, xata აკვარელებით, ხა დავიწყებ ცოტა შერეული ტექნიკითაც და ვარ უფრო სურიალისტი მხატვარი. ჩემი მიმდინარეობა არის სურიალიზმი. ბოლო დროს გადავედი მეორე ორნაირი ტექნიკა შევიმუშავე. ხლა არის აკრილი ტილოებით, ეს არის აკრილის საღებავებით უკვე. Ეს ბოლო მეორე წელია, ეს უფრო ერთი წელია, თქვათ, რაც ახლა დავიწყე აკრილებით ხატვა და აი ამ მიმდინარეობაში გადავდი. რა თქმა უნდა, ესეც სურიალიზმია, მაგრამ ეს სტილი, ეს ახალი, ჩემთვის რაღაც ახალი აღმოჩენა არ, ექსპერიმენტების სახით დავიწყე და აი ამ აქამდე მივედი და რაღაც აქაც კარგად ვიგრძენი თავი. Და კიდე ერთი მკითხოთ, რაღაც თითქოს და სახის გაუმეტყველებით თქვენი ნამუშევრები, ზოგი მხიარულია, ზოგი თითქოს რაღაც სევდანარევი არის. თქვენ რაღაცა სიმბოლურად დევთ ამ ნახატებში გამოხატვით, თუები როგორც ხასიათის მიხედვით როგორ ქმნით ანუ ამ ემოციას ნახატში? Ასე ზუსტად კონკრეტულად არ ამა გადაწყვეტილი, რომ როგორი გამომეტყველება ექნება. ეს ხატვის პროცესში თვითონ გამოისახება. ეტყობა გადადის ეს შინაგანი, ის განწყობა, რა განწყობითაც ხატავ, რომ აი ხომ არის, რომ ხან ეხლა თუ ცუდ ხასიათზე ვარ, მაშინ საერთოდაც არ ვხატავ, რომ რაღაც დაძაბული ეს ცუდი რაღაც აურა არ გადავიდეს ნამუშევარზე. მაგრამ აი როცა ნამუშევართან ვზივარ და ხატავ, აი უნდა ვიყო როგორი განწყობით, დადებითი, რაღაც თავს ნაგრძნობდე ძალიან კარგად. მაგრამ შეიძლება მაინც გამომივიდეს რაღაც სახე უფრო სევდიანი, რაღაც ეს შეიძლება ეს უკვე ქვეცნობიერად გამომდის. ამაზე ზუსტად ვერ გაქცევთ პასუხს. Არის კი, ესე ზოგი არის რაღაც ძალიან მხიარული, ხალისიანი, რაღაც ზოგი ცოტა რაღაც ჩაფიქრებული, ნაღვლიანი. Ну, ალბათ ესეც უნდა იყოს. Ირინა, როგორც ვიცი, მოსწავლეებიც ყავთ, ასე ვთქვათ, მიმდევრები, მიმდევრები რადგანაც შეიძლება ვთქვათ, არ ვიცი, ალბათ ყველა თავის სტილს აირჩევს მოსწავლეები და ზოგადად ესეც ალბათ რაღაცა ენერგიას გმატებთ, რომ უზიარებთ თქვენს ცოდნას და გამოცდილებას. კი, მოსწავლეები მყავს, პატარები არიან, 7-დან 10-11 წლამდე. Da, nu au tăcut aro, sau tăcări nici is cone băușe biarian. Da, rauhore, ise tite bi mosti tam pătara băușe, ise tite armo să xisunale, pândazi sunari actroai. Picro, bro, am băușe biscar am tăi niaga cele, bro, gata, ai vist aulo. Ce an, hațure bi băușe biscar nu tăi aulo, ise tite რაღაც იმათ სუსხვა სამყარო აქვთ, სუსხვა ფანტაზია აქვთ და ბევრი იდეები შეიძლება ამ ბავშვებისგანაც აიღო. Რა ვიცი, აი მე ძალიან კმაყოფილი ვარ, ჩემი მოსწავლეები განსაკუთრებულად მიყვარს და იგრძნობ მათგანაც დიდ სიყვარულს აგრძნობ. Კი არა, და ჩანს, რომ ბავშვები რომ მოდიან, აი არ ვიცი, ისე ვიხარჯებით ერთობლივად, აი თანამშრომლობთ, ვამბობ ხოლმე, შეიძლება ჩვენ უკვე პატარები არიან და მათთან თანამშრომლობ. აი ესეთი რაღაც განვითარებული ბავშვები არიან. ანუ ქართულ მხატვრობას მომავალი აქვს. კი, რა თქმა უნდა, კი, ეს დაგრენიშნულობით ასე. ქართველები საერთოდ ნიჭიერები არიან და ვართ და არ ვიცი, მითუმეტეს თაობა მოდის, უნიჭიერეს თაობა.
იმის შედეგად ახლა მე თქვენ ამუშავებს რომ უყურებდა ჩვენი საუბრიდან გამომდინარე გამიშთა ესეთი კითხვა თითქოსა შერწმული არის თქვენს ხელოვნებაში ფერწერა და გრაფიკა რაღაც იკვეთება როგორც ხედავდა თქვენ თავად როგორ აღწერდით თქვენს შემოქმედებას ამ კუთხით ანუ გრაფიკოს ფერწერი რაღაც თითქოსა ახალი მიმართულების რაღაც ნიშნებს ხედავა თუ მე თუ არ ვცდები აი სიმართლე რომ გითხრათ ვერ ვიტყვი რომელი უფრო ძვირფასია ჩემთვის გრაფიკა თუ ფერწერა ორივე ერთნაირად მიყვარს ორივე არის ძვირფასი აი უბრალოდ გრაფიკები არის ძალიან რთული ხა ეს ჩემი ძირითადი მიმდინარეობა ეს აკვარელით მუშაობა და ეს ტექნიკა ეხლა რასაც ჩვენ იქ უყურებთ ეს არის გრაფიკები და ანუ ეს ტექნიკა არის უფრო რთული უფრო დიდი დროც მჭირდება ამაზე მუშაობისთვის რომ შეიძლება ორი კვირაც დამჭირდეს შეიძლება ერთი თვეც დამჭირდეს და ანუ ვერ აი ამას ზუსტად ვერც გადავწყვიტავ რომელი უფრო მნიშვნელოვანია ჩემთვის აი ხო როცა ვმუშაობ მაგალითად გრაფიკებზე ამ დროს იმ მომენტში არის ძვირფასი უფრო საყვარელი აი ამ მომენტში როცა გრაფიკაზე ვარ გრაფიკა იმ დროს რომ მითხრათ ეს არის ჩემთვის მაგრამ როცა უკვე ფერწერაზე ვმუშაობ მაშინ ფერწერა აი გააჩნია როდის როგორ ხასიათზე ვარ როდის რა განწყობა მაქვს რის გაკეთება მინდება აი იმის მიხედვით არის ეს ზუსტად ვერ ვიტყვი ორივე თანაბრად საყვარელია ჩემთვის ძირითადად ფერადი არის თქვენი გრაფიკა ხო ახლა ამ არის შავ-თეთრ ფერებშიც მუშაობდით კი ადრე უფრო ხატავდი ტუშით ფანქრით ამ ბოლო დროს უკვე ძალიან იშვიათად ახლა უფრო აკვარელებიდან ცოტა ახლა ჩემი ძირითადი უფრო აკვარელის მხატვრა თვითვლები და ახლა ცოტა აკვარელებში ცოტა ტექნიკა შევემუშავე და რაღაც როთა განმავლობაში ისავქენი რომ აი შევცვალე რაღაც ექსპერიმენტების სახით გავაკეთე და აკრილებიც ჩავრთე შეურიე და რაღაც მომეწონა ეს ტექნიკაც და ახლა ფერწერა უფრო მარტივად და უფრო ჩქარა და უფრო დროც ცოტა მინდა ფერწერაზე. აი გაცილებით გრაფიკებთან შედარებით ფერწერას იმდენი დრო და ის არ ჭირდება. კი, რა თქმა უნდა, ხა თანაბრად უნდა მუშაობაც, მიდის ენერგია მხატვრის რაღაც, მაგრამ აი მაინც გრაფიკა დიდ დროს ნების ყოფას მოითხოვს მით უმეტეს როცა ახლა ჩემი ტექნიკა ცოტა სხვანაირია მე ტუშით ვიწყებ რაღაც ესე აი ორ მაგათ ვხატავ თითქოს ჯერ გრაფიკ შავი ტუშით და მე ამას ვადებ უკვე ფერებს აკვარელით და აი ვადებ უკვე შეურიეს შერეული ტექნიკით ვაკეთებ და აი ასე რაღაც ექსპერიმენტებს ვაკეთებ და ალბათ ძიებაში არის ხელოვანი ყოველთვის ცხოვრება ხო თქვენ არ ჩერდებით ერთ ადგილას კი რა თქმა უნდა იმიტომ რომ რაღაც სულ ახალის გაკეთება ახალი იდეები იბადება რაღაც ერთ იმაზე გაჩერება არ მიყვარს რაღაც უნდა ვცვალო აი რაღაც იდეა მომივა და მოდი ახლა ამ ტექნიკაში ვწდი ამ ტექნიკაში რაღაც და ეს რაღაც ექსპერიმენტები უნდა იყოს ხელოვნებაში აუცილებელიც არის